ორიოდ დღის წინ შემთხვევით შეხვდით. ინტერნეტ სივრცეს უწესერამდე. ერთი დანახვით გულს ჩაგივარდა, მაგრამ გაფხენას ვერ აბედავდი. მე რა თვითონ მან გითხრა პირველმა, შენ გვარს მე დღემდე არ შეხვედრი ვარ. ხამე არ ვწინავ შენზე ფიქრებით. თუ გატყუებს, ვერ მიხვედრი ხარ. მეღიმება რომ იყურებ ასე კაცრს და ლერებაშლის. მონი შური გაქადაგებს, დაწნადი და ბრწყენი ვაშლი. სულაც არ მშურს, მე ჩემს თავით შემიყვარებდი ბარებაც. მაგრამ ვერ ვიტყვი რომ მიყვარს, თუ არ ვიცნობ ის ხასიათს. ვირტუალობა მოჩვენებაა. ვერვინ გაიგებს ნაკლებად ფიქრს. თვალებს ვერ ხედავ ხმად რომ ჩახედო, წლები სჭირდება კაცი გაიცრო. ვირტუალურად თავს რომ გაწონებს, ის რომ გონია რასაც ხედავ, იქნებ ფოტო აქვს ღვისი, ნაპარი. კი, რა თქმა უნდა, ის ვერ დაბეგებს. რატომ გონია ნეტავ შენ ეგრე? არც პროფილი აქვს მას უბარული. აბა დახედე რა წერილი ეს მწერს. რა გამიგება შენ სიყვარულს? არ დაუჯერო მის ლამაზ სიტყვებს. თუმცა სიტყვები ბევრ რამეს იტევს. გზნობები გახჩობს და სუნთქვას გიკრავს, მაგრამ ვერ ცხვდები რომ ფოტო გიყვარს.